Turkish President Recep Tayyip Erdoğan-a განაცხადა, რომ ამერიკის შეერთებულ შტატებს და სხვა დასავლურ ქვეყნებს რუსეთ-უკრაინის კრიზისის მოგვარების ხელშეწყობისთვის არაფერი გაუკეთებიათ. ინფორმაციას NTV და თურქული მედია საშუალებები არ ვრცელებენ. კაპიტალ უნდა თქვა, დასავლეთ სამხრეთ არანერი ტრილიარ შეუტანია ამ საკითხების მოგვარებაში. შემიძლია თქვა, რომ ისინი ფაქტობრივად მხოლოდ შემაფერხებელი ფაქტორები იყვნენ. მისი თქმით, ამ საკითხთან დაკავშირებით ჯო ბაიდენს პოზიტიური მიდგომა არ გამოუჩენია. როდესაც უყურებს შეერთებულ შტატებს, ბაიდენ ჯერ არ გამოუჩენია დადებითი მიდგომა ამ საკითხთან დაკავშირებით, აღნიშნა ერდოღანმა. შეგახსენებთ, რეჯეპ თაიფ ერდოღანი ხუთშაბათს კიევში უკრაინის პრეზიდენტ ვლადიმერ ზელენსკის შეხვდა. მან კიდევ ერთხელ დაადასტურა და ყოფნა, რომ რუსეთ-უკრაინის კრიზისის მოგვარებაში შუამავლის როლი შეასრულოს და რუსეთისა და უკრაინის პრეზიდენტებს თურქეთში უმასპინძლოს.